უბედური შემთხვევა მოხდა დღეს განმუხურში ანაკლია-განმუხურის ცენტრალური წყალგაყვანილობის მონტაჟის დროს ჩამოშლილმა მიწამ მუშა იმსხვერპლა სამშენებლო სამუშაოებს კომპანია ფერი აწარმოებდა. მომხდარ ფაქტს თავად მუშები დაჩქარებულ სამუშაოებს უკავშირებენ და ამბობენ რომ გათხრილ არხს ჯებირები საერთოდ არ ჰქონდა. გარდაცვლილი კი თელავიდან იყო. ის უკვე გადაასვენეს სახლში. ამათ უნდა სასრაფოდ, სასრაფოდ გავაკეთოთ, გავაკეთოთ, აი უთმად, უთმად და აი უთმად. მიწა იქცევა, ქვიშა, ჭაობიანი ადგილია. გამორიცხულია, რომ აქ ჩვენებური ან განმუხურიდან ან ანგლიიდან კაცი მოძებნოდა, რომ 2 მეტრს გვევით აქ მიწაში ჩავიდეს. რამე რომ ის არ კონდეს დაცვის მექანიზმი. პატარა ინციდენტი ისე ყოფილა და ეხლა მუცლის არეში დაუშვათ, რომ დაეყრება ადამიანს, იმას სასიკვდილო არ უნდა ფერი არ უნდა კონდეს. ექსპერტიზას ველოდები და რა ვიცი, გამოწვევი მიზეზი რა არის.